ეს კონკრეტული მანქანა არის ფილმიდან. ეს რა მანქანაზეა, რა მანქანის და რა დიზაინერი არის. მოგესალმებით, ეს არხი გუნჯას გარაჟია და დღეს ჩვენ განვიხილავთ ქართულ ეროვნულ მანქანას დიდგორს. დიდგორი მეომარი მოდიფიკაციით, რომელიც გაკეთებულია დელტას მიერ. დელტას ქარხნის გამოშვებულია. პირველ რიგში მინდა რომ ძალიან დიდი მწუხარება გამოთქვათ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის გარდაცვალების გამო. იმდენად ცუდ ხასიათზე დავდექი, ესე ვთქვათ, რომ პოსტიც კი ვერ დავწერე რა. მოგესალმებით. გვამწუხარებას გამოვთქვათ ჩვენი კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის გარდაცვალებასთან დაკავშირებით. პირველ რიგში მაგითი დავიწყებთ. და შეიძლება დაემთხვა კიდევაც ეგრე, რომ ეს მანქანა ჩამოგვივიდა და ქართული ეროვნული მანქანა არის და ამჯერად უკვე ქართულ მანქანას ავდებთ. ქართული წარმოების ავტომობილს უпростоრად, რომელიც დელტამ გამოუშვა, ეს არის დიდგორი. რომელიც ქართული ჯარის და არა მარტო ქართული ჯარის, ზოგადად ჯარის ამბავში მნიშვნელოვანი კვალი აქვს. კი ბატონო. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო ირაკლი შალიკაშვილს და კარგოპოლოს იმისთვის, რომ ეს მანქანა დღეს ჩვენ გვაქვს. საერთოდ ერთი რაღაცის თქმა მინდა რა. Nissan Silvia-დან მოყოლებული, ფორსაჟის Nissan Silvia-დან მოყოლებული, რასაც უყურებდით აქამდე. რა მანქანებსაც ვდებთ ჩვენ დღესდღეობით და რასაც კიდევ ვნახავთ სამომავლოდ არის კარგოპოლოს და ირაკლის დამსახურება. და ამიტომ ძალიან დიდი მადლობა მათ. ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო საკოლექციო მოდელების მაღაზია Model House-ს, იმიტომ რომ ეს მათ შეკვეთით ჩამოგვიტანეს, ანუ ჩვენი შეკვეთა იყო ჩვენი არხისთვის სპეციალურად და მოდით დღეს ვილაპარაკოთ ამ მანქანაზე და პირველ რიგში ვიდეო უნდა დალაიქოთ, არხი გამოიწეროთ, კომენტარები დატოვოთ. გათამაშება იქნება ამ პარასკევიდან მოყოლებული, როცა ეს ვიდეო დაიდება და თვის ბოლო კვირა არის. თვის ბოლო პარასკევი უწევს. და წესებს ვიტყვი ვიდეოს ბოლოს უკვე ტრადიციულად როგორც ჩამოვაყალიბეთ. კი ბატონო, მაგიტომაც გვიდევს ჩვენ ეს ავტომობილი ამასთან, იმიტომ რომ ეს ავტომობილი განმეორებით თამაშდება. ხო, იმიტომ რომ გამარჯვებული წინათვის გამარჯვებული არ მოგწერა და არ გამოჩნდა და არ გამოჩნდა და მაგიტომაც წესების თანახმად ეგრე იქნება. და არ დაგავიწყდეთ, რომ 10,000 გამომწერზე არხის მთავარ მანქანას გაჩვენებთ, რომელიც ერთი რვა მასშტაბშია და ძალიან მაგარი მანქანა არის. კი ბატონო. დავიწყოთ. მოდი, გავხსნი მე შენ მანამდე ილაპარაკებ. მანამდე ვილაპარაკოთ, რატო გამოუშვა ეს მანქანა საკოლექციო მოდელად, ვინ გამოუშვა და ასე შემდეგ. კი ბატონო. ჯერ მაგით დავიწყოთ და მერე დელტას დიდგორის თემასაც რა თქმა უნდა. ალბათ ყველას მოგეხსენებათ უკვე ვინც ჩვენ არც უყურეთ არაერთხელ მითქვია და მიხსენებია და მანქანების ყოფილა ალტაიას ბრენდის, რომელიც 1901 წლიდან დიაგოსტინი უშვებს დაწარმოებს მოდელებს, ერთ-ერთი ბრენდი არის ალტაია. ალტაიამ 2022 წელს ფორსაჟის სეტი გამოუშვა. სეტი, ანუ ფორსაჟის კოლექცია დაახლოებით 80-100 მანქანა გამოუშვეს, ზუსტად არ მახსოვს და ერთ-ერთი იყო ჩემთვის პირადად ძალიან სასიხარულო, რომ დიდგორის მოდელი გააკეთეს. დიდგორი გვაქვს მარტო მოიპოვება 1.53 მასშტაბში, ანუ 53-ჯერ დაპატარავებული მოდელი ნამდვილ მოდელთან შეფარდებით. კი ბატონო. ანუ ამაზე დიდს ან პატარას ვერ იშოვით და ამაზე ხარისხიანს. ეს არის მარტო. რომელიც ოფიციალურ საკოლექციოდ არის
აღიარებული. მოგიყვებით, სანამ დიდგორის თემაზე გადავართ, როგორ შეექმნა და რაღაცა, მინდა რომ მოგიყევთ ერთი პატარა ისტორია. ამ მანქანასთან დაკავშირებით. დიდგორი რომ გამოვიდა მანქანა და რო გავიგერო ქართული წარმოების და რაღაცა, უпростоრად კოლექციონერობა რო დავიწყე, ძალიან დიდი სურვილი მქონდა, რომ დიდგორის მოდელი გქონოდა. კოლექციაში, არა მარტო მე, ბევრი ქართველ კოლექციონერს, ჩვენთან ბიჭებს ჯგუფში აქვთ. ბოდიში გაწყვეტინებ და სხვათა შორის მარტო საქართველოში კი არა, მსოფლიოს მასშტაბით ძალიან მოთხოვნადი მოდელი. ერთ-ერთი მოთხოვნადი მანქანა. ძალიან აი Nissan Silvia S15-ზე მოთხოვნადი მანქანა, მონალიზაზე მოთხოვნადი მანქანა. ამის ფასი იწყება $70-დან eBay-ზე და ზევით. კი, და ყოველდღიურად იზრდება მისი ფასი კი ბატონო. ხო და ეს მანქანა კოლექციონერებმა ვიცოდით რომ გამოსული იყო, ვიცოდით რომ ქართული იყო და რადგან ქართველები ვიყავით, ვალდებულად ვთვლიდით თავს რომ ქართული მანქანა კოლექციაში უნდა იყოს. აუცილებლად. მანდ უკვე ისეთი თემა იყო რა, მასშტაბს მნიშვნელობა არ ჰქონდა, რადგან ქართული იყო, უნდა დებულიყო კოლექციაში. რა თქმა უნდა, მეც მინდოდა და არ იყო მაშინ მოდელი გამოსული, იმიტომ რომ არც ფილმში მონაწილეობდა, არც ასად და მოდელი ფიზიკურად არ არსებობდა. მხოლოდ ინფორმაცია ქონდა, რომ დელტას ყავდა ნამდვილი გამოშვებული ეს მოდელი. ხო და როგორი რაღაცა მოხდა, რომ ვისაც ძალიან უნდოდა, რომ ქონოდა 3D პრინტერზე მოდელები აწყეს, პროექტები დაბეჭდეს, მახსოვს მე ეგეთი რაღაცა და გააკეთეს ხელით. თან 1:10 მასშტაბია, ხო თუ? ეხა ვიტყვი მაგას. ჯერ გააკეთეს 1:53, რომელიც ესეთია. ნუ ეს უფრო ხარისხიანია, იმიტომ რომ ქართული წესი დამზადებული არის. ჯერ გააკეთეს 1:53, რომ თან მე მგონი ერთმა ადამიანმა გააკეთა, ზუსტად არ მახსოვს. გააკეთეს 1:53 თავის ბორბლებით, დისკებით, ყველაფრით რა. მე გადაწყვიტეს, რომ ერთ-ერთმა ადამიანმა გადაწყვიტა, რომ 1:53 მოდელი საკმარისი არ არის და დაიწყო 1:10 მასშტაბზე მუშაობა, რომელიც უკვე რადიოკონტროლირებადი არსიქარი არის, ოღონდ პროფესიონალური, ის არა, პულტიანი სათამაშო მანქანები რო არის. არსიქარები არის, ესე ეძახიან არსიქარს, რომელიც რამოდენიმე დისციპლინაში, ამერიკაში, იაპონიაში და მსოფლიოში ესეა, რომ რამოდენიმე დისციპლინაში შეჯიბრებებით სტარდება. მაგ თემაში, ნუ ეგ სხვა არხზე შეგიძლიათ ნახოთ. ხო, მაგაზე ცალკე არხი არსებობს, შეგიძლიათ იქ უყუროთ, როგორ მზადდება და რანაირი არსიქარები არსებობს. ხო და გადაწყვიტა, რომ დიდგორი არსიც ყოფილიყო რა. და ძალიან მაგარი პროექტი გამოვიდა სხვათა შორის და 2022 წელს ეს კოლექცია გამოვიდა. და რო გავიგე, რომ თან დაგვიანონსეს ფორსაჯის მანქანები და კონკრეტულად რა მანქანები იქნებოდა არ ვიცოდით და ეს ერთ-ერთი სურპრიზი იყო ეს მანქანა რა. ხო, იმიტომ რომ იქ ვიზუალურად ხო სურათები რაც იყო გამოქვეყნებული. ეს მანქანა საერთოდ არ ფიგურირებდა როგორც არა. მერე გამოუშვეს, ანუ მალულად გააკეთეს. ხო. და აი ვიცი რომ ყველა ქართველი კოლექციონერის სიხარულს საზღვარი არ ქონდა რა. და იმდენად მოთხოვნადია ეს მანქანა ზოგადად სოფლიოს კოლექციონერებში, რომ ამის შოვნა არის ურთულესი. კი ბატონო. და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა Model House იმისთვის, რომ ეს მანქანა ეხა ვიტყვი ერთ ძალიან მაგარ რაღაცას. ეს მანქანა ჩამოგვიტანეს და რა მოხდა. ზოგადად მნიშვნელოვანი მანქანები. აი როგორც Peugeot იყო მაგალითად. მაგისთვის მადლობა ესეთია აქტიურად რო ჩაერთეთ მაგ ვიდეოში და უყურე და გაგისწორდათ, იმიტომ რომ მაგ მანქანაზე ძალიან დიდი იმედებს ვამყარებდი. მეც მაგრამ დიდი მადლობა კიდე ესეთი თბილი კომენტარებისთვის. ხო, არ მეგონა მართლა ესეთ ემოციებს თუ გამოიწვევდა. ხო და
ეგეთ მანქანებს ძირითადად პეჟორატო ვახსენე. ეგეთ მნიშვნელოვან მანქანებს გადაწყვეტილებას ვიღებ ხოლმე ძირითადად მე რომ აი ეს მანქანა უეჭველი უნდა ჩაიწეროს რა. და ამან დამასწრო დიდგორი ჩაწერა ისედაც გვინდოდა. ამან დამასწრო და ჩემამდე შეუყვეთა რა და ზუსტად მეორე დღესვე მომივიდა მესიჯი რომ იყო ის. და ვიყიდეთ ეს მანქანა ეგრევე ძალიან მაგარ ფასში ვერ დავასახელებ. მოკლედ ისე გამოვიდა რომ დაუკითხავად შევიძინე ეს მანქანა. ხო, უფროსის დაუკითხა. უფროსი და ესა უფროსი აქ არ არსებობს, მაგრამ ხო, ანუ ვიცოდი რომ უნდა გვეყიდა, მაგრამ ეგრე მალე არ ფიქრობდი რა. ხო და მოკლედ ესე რა, ესე ჩავარდა ჩვენ ხელში დიდგორი, რომელიც არასოდეს არ გაიყიდებოდა სულ ჩვენს კოლექციაში იდება. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი უნიკალური მანქანაა ჩვენთვის. ჩვენი კოლექციისთვის პირველ რიგში, იმიტომ რომ ქართული არის. ეროვნული თემა ხო. რაც შეეხება თვითონ მანქანას, ხო, ამას შენ დაიწყე და მე გამოშვების წელი არის 2011 წელი. კომპანია დელტასგან, რომელიც აწარმოებს სამხედრო ტექნიკას, სამხედრო აღჭურვილობას, ქვემეხეებს და ასე შემდეგ. და გადაწყვიტეს აი ესეთი უნიკალური მანქანის გამოშვება, რომლის ფაქტიურად ძრავი გადაცემათა არის ამერიკული. დანარჩენი, რასაც უყურებთ, ყველაფერი ქართულია. ეს კონკრეტული მანქანა არის ფილმიდან, ფორსაჟიდან აღებული, პლუს ამას დამატებით უკან ეგ უკვე ნამდვილ სამხედრო ვერსიას. ქვემეხი უყენია, უბრალოდ ნაღმწყორცნი უყენია. იქ არ არის, ფილმში არ არის. ფილმში არ არის, კი ბატონო, რომელიც არის 120 მმ-იანი ჭურვით, აღჭურვილი და ის მექანიზმი როგორ უყენდება, როგორ ჩამოდის დაბლა, როგორ დგება და ასე შემდეგ, როგორ ისuris, ხო? ეგ ყველაფერი არის ქართული დაპატენტებული. დიზაინიც ქართულია ამის. კი ბატონო, ყველაფერი არის ქართული, მაგ მხრივ. კი. მოკლედ, რაც შეეხება ძრავს. 8 ცილინდრიანი ძრავი უყენია 6.2 კუბური სანტიმეტრი 6.2-ია. დაახლოებით 500 ცხენის დალაკ როგორც იწონის 6 ტონას მანქანა. 6 ტონა. 6 ტონას იწონის. და მანქანას რატო არის ახი რა მანქანაზე? თუ არის? რა? ეს რა მანქანაზეა, რა მანქანის ძარა არის? ფორდის არის, ხო? ფორდი პიკაპის Ford Raptor-ის რამაზი არის. ექსბორბლიან ძარაზეა აწყობილი. Ford-ს ყველაფერი მოხსნეს და მოაჭრეს და დადეს ძგორი. არა, მოხსნეს და მოაჭრეს, არა, მოხადეს. ხო, დადეს ის და დააყენეს ეს, კი ბატონო. ნუ რა თქმა უნდა, რამა გააძლიერეს. ძარა გააძლიერეს. იმიტომ რომ ეხლა მანქანა 6 ტონა, ცოტა ტონა არ არის. ბრონირებული მანქანა არის. და ხო, თავარი, აი 6 ტონა მანქანისთვის, ხო? ნუ 8 ცილინდრიანი ძრავი კი გასაგებია ყველაფერი და მაქსიმალური სიჩქარე აქვს 120 კმ/სთ-ი, თან არ აქვს მნიშვნელობა გზის საფარს. ამისთვის ბევრია. ხო. იმიტომ რომ მძიმეა მანქანა. კი ბატონო. თან მით უმეტეს რომ იქ ნაღმწყორცნი უყენდება და ზემოდან ტყვიან ფრქვევი აქვს დამონტაჟებული და ასე შემდეგ. იდეაში, ანუ ძალიან მაგარი მანქანა გამოვიდა. იმიტომ რომ ხო, დანარჩენს ახლა სამხედრო განხრას ჩვენ აღარ ვილაპარაკებთ, იმიტომ რომ მაგისთვის ძალკე არხები არსებობენ. ზერო თუ ვინმე საინტერესებს, იმათმა განიხილულ მაგათი საქმე არის, ჩვენ კონკრეტულად ავტომობილზე და ფილმზე ვლაპარაკობთ. ძალიან გამიხარდა და გამიკვირდა რომ ფორსაჟში გადაწყვიტეს ამ მანქანის ისა რა ქვია გადაღება, იმიტომ რომ ეხა იქ რა მანქანებია, ხო ვიცით? უცებ ეს მანქანა თან GR Supra კი არ გვიყვარს, მაგრამ ახალი Supra-ზეა ლაპარაკი. მაგ მანქანასთან, Dodge-Charger-თან ბევრ სპორტულ და ისეთ მნიშვნელოვან მანქანასთან ერთი ადგილი ამა დაიკავა. საჭესთან ზის ჰანი.
ავტომობილებში ანუ ერთ-ერთი მთავარი როლის შემსრულებელი. თბილისში კი. საჭეს განზის ხანი. მიატორეტო და ხანი არიან ამ მანქანაში და აი ამ მანქანით არის ყველაზე მნიშვნელოვანი კადრები შესრულებული თბილისში. და იმდენად კარგად არის გადაღებული ეგ კადრები ამ მანქანით, რომ სავარაუდოდ მაგიტო გახდა პოპულარული. თან ამერიკაში როგორი რაღაცა იცით, ეს დიდი მანქანები და ეს ჯარის თემა მაგრა იბასება. ხო, კი, პატრიოტები არიან მაგ მხრივ. ისე რომ აი ესეთი კოხდა და ამ მანქანას ცუდი რა აქ, ერთი ცუდი რაღაც აქ. ეს ლიმიტირებული უნდა ყოფილიყო. ხო, ფაქტიურად ლიმიტირებული გამოდის კიდევაც, იმიტომ რომ არის ჩოება. ხო და დიზაინერი არის ყველასთვის ცნობილი ზვიად ციკოლიანი. მისი დიზაინით არის გაკეთებული და კიდევ ვიტყვი ერთ მნიშვნელოვან რაღაცას, რომ იმდენად მოეწონათ ქართველებსაც და მსოფლიოსაც, რომ ქართველების კომენტარები მაქვს წაკითხული, რომ როგორც გელენდვაგენი Mercedes-Benz G-კლასი არის სამოქალაქო ვერსიაო, ესეც გააკეთეთ, ნუ ეს სამოქალაქო ვერსიაში არ წარმოგიდგენთ. და აი ერთს დავამატებ რა, ნუ სამწუხაროა რომ ამ მანქანის წარმოება შეჩერებული არის. შეჩერებული ხა? კი. მით უმეტეს რომ ძალიან დიდი შეკვეთები ჰქონდა ამ მანქანას მსოფლიოს მასშტაბით სხვათა შორის ბევრმა ქვეყანამ შეუკვეთა ეს მანქანა, წერან რო ვახსენე, აი ეს უკან რო ნახმტყორცნი მონტაჟდება მაგასთან ერთად. ხო, რომ მაგ ქვეყნების თავიანთი ქვეყნების შეიარაღებაში ქონოდათ. ხო და გადავიდეთ გათამაშების თემაზე. კი ბატონო, გადავიდეთ, ხო? ხო, გათამაშების წესები სტანდარტულია. ეს ვიდეო უნდა დაალაიქოთ, არხი უნდა გამოიწეროთ, ერთი კომენტარი უნდა დატოვოთ. იმიტომ რომ პროგრამა არსებობს რენდომის პრინციპით. კი ბატონო. ხო. Facebook-ზე აუცილებლად უნდა გააზიაროთ, პოსტი საჯაროზე უნდა იყოს. იმიტომ რომ მე შევამოწმებ ამ ყველაფერს. ასევე გამოწერის დროს ზარისგილაკი უნდა გქონდეთ გააქტიურებული და რაც მთავარია გამარჯვებულის გამოცხადებიდან ერთი კვირის თავზე უნდა დაგვიკავშირდეთ. ანუ ეს ხო დაიდება ეს ვიდეო ერთ კვირაში შემდეგ პარასკევს. ამ ვიდეოს შემდეგი პარასკევის ვიდეო იქნება გამარჯვებულის გამოცხადება და იქიდან ერთი კვირის მანძილზე უნდა მოგწეროთ გუჯას გარაჟის Facebook გვერდზე. ხო, Facebook-ის გვერდით დალაიქებული უნდა გქონდეთ. ხო და თუ არ გამოცხადდებით, ან რომელიმე წესი არ გექნებათ შესრულებული, გადათამაშდება ავტომატურად, იმიტომ რომ ყველა კრიტერიუმი უნდა იყოს მოკლედ შესრულებული და მაგას რატო ვაკეთებთ, რომ არ გვინდა რომ ვიღაცა დაიჩაგროს ან გამონაკლისი გავაკეთოთ ან რაღაცა. მაგიტომაც ჯობია სამართლიანი პრინციპებით ვიმოქმედოთ. რა თქმა უნდა, აბარა. ხო და არხი გამოიწერეთ, ვიდეო დალაიქეთ და შემდეგი მანქანა ვიდეო რა იქნება, არ ვიცი, იმიტომ რომ ძალიან მაგარი მანქანების ვიდეოები. კიდევ ერთხელ გავიმეორ, მე ვიცი. ხო, არ ვიცი. წინასწარ ვიცი რა არის. ოღონდ არ ვიცი. ხო, რა ვიცი. არა, მე ანუ ხა წინასწარ დაგეგმილი მაქვს. რატო ვიძახით, იცით რომ არ ვიცით რა მანქანა იქნება. გან არ ვიცით რა მანქანები გვაქვს. ნაყიდი, მაგრამ რა მანქანის ჩაწერის მუღამზე მოვალთ, არც ჩვენ არ ვიცით. არა, იმ მანქანის მუღამზე მოსულები ვართ. არა, ხო, მაგრამ ანუ რას ვამბობ, იცი რომ არის მანქანები, რომლებიც რაბოდენიმე თვის წინა მაქვს ნაყიდი კიდე შემორჩენილი. აი მაგალითად Mercedes-ი რო დაიდო რა. ბოლოს თეთრი Mercedes-ი რო დაიდოს. რამდენი თვის წინა მაქვს ნაყიდი და რამდენი ხანი იდო თაროს. ეგ კი, მაგაში გეთანხმებით. ნუ იქ რამოდენიმეჯერ ჩავაჭოჭე. ხო, ეგ ამბავია რა, თორე განამართლა არ ვიცით რა მანქანა იქ. ხო, მართლა 10000 გამომწერამდე სულ რაღაც 470-მდე ხო, არა. გამომწერი 467 გამომწერი გვაკლია
ამ დღეის მონაცემებით. ხო და რა ვიცი, თუ მოხდა ისეთი სასწაული, რომ 10,000 გამომწერზე ავალთ, გეგმაში რაც გვაქვს და რაც წეღან ეგრეთ წოდებული წავიბლატავე, შეიძლება მოუწიოს ჩაჩუჩება. ხო, შეიძლება. ხო. და გამარჯვებული იმ თუ ავიდა 10,000 პარასკევამდე რა, მაგრამ ორ კვირაში. ორ კვირაში შეიძლება. შეიძლება იმ ვიდეოს დასაწყისში გამოწყდეს. ხო რა. და ისე მაგალითად მე მაგრა დამოინტერესება რომ 2 წელი რას მიმალავი. ხო. ესე და გვერდში მდგომებს კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ირაკლის და კარგოპოლოს იმისთვის რომ ესეთი მაგარი ვიდეოების კეთების საშუალება მოგვცა. კი ბატონო. და Model House-ს. რა თქმა უნდა. გაწეული შრომისთვის. რა თქმა უნდა. ყველაფრის ლინკები აღწერაში იქნება, შეგიძლიათ გადახვიდეთ, გადაათვალიეროთ, მაღაზიას შეუყვეთოთ სასურველი მოდელი. ადგილზეც აქვს მოდელები, Model House-ზე ვიტყვი. ადგილზეც აქვს მოდელები, ან შეგიძლიათ ჩემსავით მოიქცეთ და რამე მოდელი შეუყვეთოთ. კი ბატონო. კარგით, აცი დავასრულებთ ჩვენ დღევანდელ ვიდეოს. შემდეგ ვიდეომდე. Brothers, my guys, know that they fly, know that they ride or die. I keep boys by my side, CJ Ike, now I gotta roll with ice. Cody's brothers, my guys, know that they fly, know that they ride or die. I keep boys by my side, CJ Ike, now I gotta roll with ice. Ride or die, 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 ride or die. Cody's brothers, my guys, know that they fly, know that they ride or die. I keep boys by my side, CJ Ike, now I gotta ride or die.